დავიწყებთ საუბარს ჩვენს პირველ სტუმართან. ეს არის ბატონ კორნელი კაკაჩია, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი, რომელიც სტუდიაში გვერდება და რომელთან ერთადაც გამიხილავთ ყველა მნიშვნელოვან თემას, საკითხს თუ კითხვას, რომელიც უკავშირდება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. Სალამ, დიდი მადლობა მოგწერთ. დიახ, და საუბრობთ ამ საინტერესო თემის შესახებ. უნდა დავიწყოთ ალბათ იმ კვლევის ანგარიშით, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა. NDI-ის მიხედვით უპირობოდ დიდი პროცენტული მაჩვენებელი დაფიქსირდა საზოგადოების მხრიდან და მათი მხარდაჭერა 83% იყო დაახლოებით. ისინი მხარს უჭერენ საქართველოს ევროპულ კურსს. რა შეიძლება იყოს აი ამ ძალიან დიდი მაჩვენებლის გამომწვევი მიზეზები, როგორ ფიქრობთ? ხანუ ცოტა რთული არის ამის პასუხისმგებლობა, თქო კონკრეტული კვლევის გარეშე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად ფლუქტუაცია ახასიათებს ამ NDI-ის კვლევებს, მაგალითად რამდენიმე თვის უკან, ერთი წლის უკან იყო, რომ ცოტათი დაიკლო ხო ამ მაჩვენებელმა და ნუ სხვადასხვა მომენტებია იქ, რომ თქო როგორც კი დაიკლებს, ეგრევე განგაში ხდება ხოლმე და რაც ალბათ სწორიც არის, რომ რა მიზანი არის და თქო რომელ რეგიონებში და რა მოხდა და ეხლა რა მოხდა, ანუ თქო გამოსწორდა. ნუ მე მგონი რამდენიმე მიზეზი შეიძლება იყოს, ერთი რომ თვითონ ხელისუფლება ცდილობს რაღაცნაირად ну в любом случае что-то мети гаакетос, а также сам самокалако сектори, академиური წრეები, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვადასხვა და ასევე თვითონ მაშემდეგ რაც აი თქვა ასოციირების ხელშეკრულება დაიდო, ხო, უამრავ ადამიანმა ჩაოლებრა მოქალაქემ თვითონაც იგრძნო, ხო, ზოგი წავიდა უცხო ჩილგნ ნახა, ან და ну რაღაც რაღაცა იცლება, მაგრამ მე არ მინდა ისე თქვა, რომ ეს მუდმივი არ იქნება, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ ზოგადი მოცემულობა მთლიანად ობიექტურად თუ შეხვედრათ ესეთია, რომ დღეს ესე არის, მაგრამ შეიძლება 6 თვის შემდეგ შეიცვალოს ისე დაიკლოს, მაგრამ ეს არ არის საგანგაშო თუ გადავხედავთ, იმიტომ რომ სავარაუდო ჩვენ ვიცით, რომ ამ მონაცემების მიხედვით მთლიანობაში თუ შევაჯამთ აი ბოლო 5 წლის განმავლობაში ამ მონაცემებს ვიცით, რომ სადღაც 20-დან 30%-ამდე ჩვენ მოსახლეობაში ყავს სეგმენტი მოსახლეობის, რომელიც ცოტა არის კრიტიკულად უყურებს, მე არ მინდა თქვა, რომ ეხლა პრორუსულად არის განწყობილი, მაგრამ ეს არის გარკვეულწილად რაღაც თაობის მომენტიც არის, ხანდახან არის რაღაც იდეოლოგიური მომენტი, ხანდახან რაღაც პერსონალური ისტორიები, ანუ სადღაც რუსეთში ვიღაცა ყავს ან ცხოვრობს და რაღაც ელი ოჯახის ნახევარი იქ არის რაღაცები და მაგრამ ეს არის ის სეგმენტი, მაგრამ თლიანობაში, რომ ვთქვათ, მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს ამ კურსს. თუმცა ამავე კვლევაში არის ძალიან საინტერესო მომენტი, იგივე ვთქვათ, ევროკავშირთან და დემოკრატიასთან დაკავშირებით, ანუ თლიანობაში თუ გადახედეთ ალბათ, შეამჩნევთ, რომ მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს დემოკრატიას და მას მიაჩნია, რომ საქართველოს უნდა იყოს დემოკრატიული სახელმწიფო, მაგრამ როგორც კი ჩაშლით ამ შეკითხვას და როცა ეკითხები უკვე კონკრეტულად, რომ აი ვთქვათ, დემოკრატიასთან დაკავშირებით კონკრეტულად რომელი ის არის, ხო, და ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანია ვთქვათ დემოკრატიის, ანუ როგორ ხედავს საქართველოს როგორც საბჭოთა კავშირზე? კი, საბჭოთა კავშირთან და რაღაცეები, ხო, და აი იქ უკვე გამოჩნდა, რომ ესე იგი რაღაცნაირი აი ამბივალენტურობა ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამბობს, რომ მოსახლეობის რაღაც საკმაოდ დიდი ნაწილი, ხა პროცენტები ზუსტად არ მახსოვს, ამბობს, რომ აიცი რა საბჭოთა კავშირივით რო იყოს, ანუ სოციალურ-ეკონომიკურად, მაგრამ ცოტათი დემოკრატიული და კიდე არის მეორე ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ პირდაპირ საბჭოთა, ანუ რაღაც ნოსტალგიის მომენტი არის. ანუ მე მგონი ეს უფრო პრობლემური არის, ასევე ჩვენ გვახსოვს წინა წლების NDI-ის კვლევები, რომელიც ამ საკითხს შეეხება და სადაც იგრძნობოდა, ანუ პოლიტიკური მეცნიერების ენაზე ამას ეძახიან დემოკრატიით გადაღლა, ხო, რაღაცა, მაგრამ ნუ ხა ჩვენს რეალობაში ხანდახან ჩვენ ვამბობთ, რომ აი რამ გადაღალა ხალხი, თუ დემოკრატია კარგად არ ვიცით, ხო, რაღაცა არ ქონია, საიდან მოვიდა ეს გადაღლა, მაგრამ ნუ ამას სხვადასხვა ფაქტორებია ალბათ ამისი გაისა და მე მგონი ეს უფრო მნიშვნელოვანია ამ ამბავს თქვა, რომ რაღაც მივხედოთ და ახსნათ, რომ აი რით არის ეს განპირობებული, არ რატო არის მომ მოქალაქეებს აი ესეთი შეზნობა, ანუ ეს სხვადასხვა მიზეზები, ხო, რაღაც სოციალურ ეკონომიკური რაღაცები, მაგრამ აი ეს მე მგონი ალბათ არის შემდგომი კვლევის საგანი და ალბათ კარგი იქნება, რომ როგორც ინდიამ ასევე სხვა თქვა კვლევითმა ორგანიზაციებმა ეს უფრო ჩაშალონ ეს თემა. ბატონო კორნელი, აი ამ თემას რო დაუბრუნდა, თქვენ ახსენეთ, რომ ერთ ნაწილში ჩვენ ხედავთ, რომ 83% უჭერს მხარს ევროკავშირს და უნდა ევროკავშირის წევრობა და მეორე მხარეს ჩვენ ხედავთ, რომ სხვა პრიორიტეტები უფრო წინაა მოქალაქეებში, მათ შორის საკმაოდ მაღალია იმ ადამიანთა რიცხვი, რომელთათვისაც დემოკრატიული მართლობის სტილი არ არის მაინდამაინც სასურველი ამ ქვეყანაში, ხო, ანუ ვიღაცები მიიჩნევენ, რომ ოდნა უფრო დემოკრატიული ვიდრე საბჭოთა კავშირი, ვიღაცები მიიჩნევენ პირდაპირ იმ რეჟიმს საჭირო დღევანდელ ქვეყანაში. ეს ერთ და იგივე ადამიანებს კითხეს და თუ ამ ადამიანებთან კომუნიკაცია გვექნება, მაშინ როგორია შესაძლებელი, რომ პირველი დასკვნა, რომელიც მე გამომაქრო, საქართველოს მოსახლეობამ
არასწორი წარმოდგენა აქვს ევროკავშირზე, ხო? იმიტომ რომ თუ გინდა რომ იყო ევროკავშირში და თან დემოკრატია არ გინდა, ეგ როგორ ხდება? როგორ მივაღწიეთ, რომ არასწორად გესმის ევროკავშირის განმარტება? მე მგონი აქ ნუ ეხა ახსნა, სხვადასხვა ახსნა შეიძლება ამას მოძებნოთ, მაგრამ მე მგონი ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით არის, ეს არის, რომ ჩვენთან სამწუხაროდ ისე როგორც ბევრი აღმოსავლეთ ევროპის ბევრი სახელმწიფოში თავის დროზე ეს ევროპეიზაციის პროცესი, რომელიც ახლა იწყება და ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი ვადიანი პროცესი, საკმაოდ მტკივნეულიც ამავე დროს, ძირითადად მართული იყო, ანუ დაწყებული იყო ელიტების მიერ და სამწუხაროდ ხანდახან რჩება შაბიჭილება, რომ საქართველოსიც ასე ვთქვათ, ეს ევროპეიზაცია ასე ვთქვათ ელიტების მიერ არის, ანუ ელიტების მიერ არის მართული და ისინი წარმართავენ ამას და ეს რა თქმა უნდა არის წარმოუდგენელი იმისათვის, რომ ჩვენ თუ გვინდა რომ წარმატება მივაღწიოთ ამ გზაზე, ეს შეუძლებელია რომ გაგრძელდეს. რა თქმა უნდა ელიტებს საკუთარი პოლიტიკური ელიტებს საკუთარი როლი აქვს ყველა ქვეყანაში და ესე იყო, მაგრამ ეს უნდა იყოს, ანუ ეს არის ჩვენთვის არის ნაციონალური პროექტი, ანუ მნიშვნელობა ელიტების მიერ კი არ უნდა იყოს მართლა, ანუ თითო მოქალაქეს უნდა ესმოდეს რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, მათ შორის ნებისმიერი პროფესიის ექნება ჟურნალისტი, არ ვიცი, მოსამართლე თუ სხვა, ყველა ყველას უნდა ეს, თუ ესე არ მოხდა, რა თქმა უნდა, ეს მაშინ უკვე საფრთხე ექნება თვითონ ამ იდეას და აი მე მგონი ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს და აი სწორედ მაგაზე ვლაპარაკობდი დღეს თქვათ ამ სემინარზეც, რომ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა რაც არის მაგალითად ალბათ თქვენ შეგინიშნავთ თბილისში სხვადასხვა კონფერენციების საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული თუ ადგილობრივი ორგანიზაციების, როცა საუბარი ევროატლანტიკურ თქვათ თემატიკაზე, ძირითადად ერთი და იგივე ასე ვთქვათ ხალხი მონაწილეობს. Ну აი რო დავთვალოთ 400-500 ადამიანი მათ შორის საელჩოების ჩათვლით და ისინი ერთმანეთს უთკიცებენ, მათ შორის მეც ამ ჯგუფში შეიძლება მოვიხსენოთ, ერთმანეთს უთკიცებენ რა კარგია ევროკავშირი და ნატო და ერთმანეთს ჩვენ ერთმანეთს მე დასამტკიცება ამ ხალხმა, ეს ხალხი არის მომხრე უკვე და რეალურად პრობლემა იმაში არის, რომ ჩვენ არ მუშაობთ იმ ხალხთან, რომელსაც ჭირდება სახსნა. თუნდაც აი ვთქვათ იმ დემოკრატიასთან დაკავშირებით, ევროკავშირთან დაკავშირებით, ანუ უბრალო ადამიანთან, არ ვიცი ეს ფერმერი იქნება თუ რაღაცა, რომ მას ეს მოდი და მასთან გაიგოს, იმიტომ ეს გასაგები ყველაზე გიყვარს მერიოტებში ჯდომა და თქვათ იქ უფრო კომფორტულია, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა რომ ამ იდეამ გამოიმარჯოს, ჩვენ უნდა მივიდეთ უბრალო ადამიანებთან და ჩვეულებრივად ჩვენ სანამოქალაქეებს, მეზობლებს, მეგობრებს უნდა აუხსნათ და რა თქმა უნდა შეიძლება შეხედულები სხვადასხვა იყოს, მაგრამ ეს არის გასაკეთებელი, ეს არ არის მარტო თავრობის საქმე, ანუ ხელისუფლების კი არ უნდა გადავაბრალოთ, ეს არის საზოგადოების საქმე, სამოქალაქო საზოგადოება იქნება, აკადემიური წრეები, სტუდენტები, არ ვიცი არასამთავრობო ორგანიზაციები, ანუ ყველა ბიზნეს წრეები, რომელსაც ასევე დიდი წვლილი შეუძლიათ შეიტანონ ამაში და აი ამას ვერ ხედავ მე, რომ ხანდახან ასე თქვა, ჩვენ მაინც გონია რომ ეს ამას ვიღაცები გააკეთებენ და მოდი ახლა ეს ძიმე რაღაცებს მე არ გავაკეთებ და რაღაცა საბოლოოდ მე ეს მიდის იქამდე, რომ აი უბრალო მოხალაკეს ახლა მაგალითად პირობითად რო ჩავთვალოთ, ჩვენ ახლა რომ მოვაშოროთ ტელევიზიები და მაგალითად მოსახლეობას არ ვაყიროვინო ძირითადად ტელევიზიები, არ ვიცით ერთი წლის განმავლობაში მე ჩავატაროთ ეს ინდიაში კლევა, დარწმუნებული ვარ რომ ეს პროცენტები დაიკლებს, მაგრამ ეს ტელევიზიები მაინც ასრულებენ და ეს რატო გამომაქვს ეს ის რა თქმა უნდა დასკვნა, რომ აი მაგ ჩატი როგორც კი შეეკითხები, თავიდან ხარც უჭერს, მაგრამ როგორც კი შეეკითხები რა არის დემოკრატია, ან აი ევროკავშირი რაღაც ქვე შეკითხებს როგორც ქვის, იქ ჩანს რომ ბოლომდე არ ესმის ეს, ანუ არავის არ აუხსნია ეს ისარი. მაგრამ ის კარგია რომ ხდებიან რომ რუსეთში ცხოვრებას ჯობია გერმანიაში და შვედეთში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თუმცა არსებობს გარკვეული მოსაზრებები, რომელიც ეს დამკვიდრებულია უკვეთლების განმავლობაში არიცხლება. მაგალითად ის რომ საქართველოს არის შემსრულებელი მხარე, მხოლოდ და მხოლოდ რომელსაც ევროკავშირი უწესებს გარკვეულ ვალდებულებებს თავის ნების საწინააღმდეგო და საქართველოს ვალდებულია მიყვეს მას და შეგვიძლია ვთქვა და შეგვიძლია ახსნათ თქვა რატომ არ შეესაბამება ეს სიმართლეს და რატომ გამოხატავს საქართველოს თავისი განვითარების საუკეთესო გზას მას შესაძლოა მიდის. Ну, პირველში დავიწყოთ ალბათ იმოცებულობით და ჩვენ არჩევანი გვაქვს, ანუ რეალურად ჩვენს რეგიონში თუ შევხედავ გეოპოლიტიკური მდგომარეობა რაც არის შეგვიძლია გვაქვს რამდენიმე ინტეგრაციული პროცესი, ხო? საქართველოს თვითონ როგორც მცირე სახელმწიფო დიდი შანსი არ აქვს, ხო, რამდენიმე ინტეგრაციულ პროცესში შეიძლება მოიაზრო. ერთი პოსტსაბჭოთა სივრცეზე, რომელზეც ჩვენ უარი ვთქვით და ჩვენ არავართ არც დსთ-ის წევრი, არც ევრაზიული კავშირის წევრი და საერთოდ არ ვიხედებით აქეთკენ, არც მახლობელი აღმოსავლეთისგან, იმიტომ რომ ჩვენ იქ ვერ ხედავთ ჩვენ თავს, ხო? მესამეს არის ევროპული, თქვათ, პროექტი, რომლის ნაწილიც გვინდა ჩვენ გავხდეთ. მაგრამ იმისათვის, რომ ევროპული, თქვათ, სივრცის ნაწილი გავხდეთ, შენ უნდა პირველში უნდა იყოს დემოკრატიული სახელმწიფო და ჩვენი მიზანი, თვითმიზანი ის ხო არ არის, რომ მარტო ევროკავშირის წევრი გავხდეთ. ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ რეალურად რატო გჭირდება ეს ევროკავშირი და დასავლეთისგან ტოლვა რატომ არის წამოსული, თქვათ, საზოგადოების მხრიდან ბოლო ხანებში, ბოლო წლებია, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ გაუმჯობესოთ ჩვენი ყოფა ცხოვრება, სოციალურ-ეკონომიკური, მათ შორის დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება. ანუ პირობითად რო წარმოვიდგინოთ, თქვათ
საერთოდ ვერ გახვდით ევროკავშირის წევრი. ჩვენთვის მიზანი სხვა იყო, რომ რაღაც ჩვენი დროშა იქ სადღაც დაეკიდოს. არამედ ჩვენთვის მიზანი არის ევროპასთან დაახლოებასთან ერთად მოდის, ანუ რეალურად უმჯობესდება შენი ეკონომიკა, სოციალურ-ეკონომიკური სხვა სხვა ტიპის ნორმები, ანუ რეალურად ქვეყანა გადადის სხვა სტანდარტებზე და შეიძლება რომ ჩვენ როცა მივახცეთ იმ დონეს განვითარების, ხო, თვითმიზანი სწორედ ეს არის, რომ იმას დავახლოთ და შეიძლება საბოლოოდ მე არ ვიცი, თეორიულად ვამბობ, რომ შეიძლება უბრალოდ იქამდე მივიდეთ, რომ მაგალითად ჩვენ გავხდეთ პირობითად ვამბობთ, რომ ევროკა შვეიცარიის დონეზე და მე გადავწყვიტოთ, რომ იცი რა, აი ახლა რომ გადავხედეთ, აი შეიძლება ევროკავშირში არ შევიდეთ, მაგრამ ევროკავშირთან ვითანამშრომლოთ, ხო? ან მაგალითად სხვა ქვეყნები ვიცით, ხო, თქვა ნორვეგია ვიღაცები და ანუ თავი არის, რომ ეს ჩვენ იმიტომ კი აღჭირდება, რომ ევროკავშირი გვევალდებოდა, ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ ჩვენ გვინდა რომ დაუახლოვდეთ ამ სტანდარტებს, რომ ჩვენ მოსახლეობამ და რაც თავარია ადამიანებმა ეს თვითონ თავის იმაზე თავის თავზე იგრძნოს ეს ყველაფერი და ყველაზე ნათელი და ყველაზე ხელშესახები შედეგი, რომელიც გვაქვს დღეს, არის უპირობოდ, რა თქმა უნდა, უიზო მიმოსვლა, თუმცა კიდევ რა ინდიკატორები შეიძლება აი ამ შედეგების წარმატებაზე საუბარი, ისე რომ მოსახლეობის ძალიან დიდ მონაწილეობას საკუთარ თავზე იგრძნოს ეს ყველაფერი და გამოსცადოს. მათ შორის ჩვენ მქონდა რუბრიკა, სადაც ვაჩვენებით ადამიანების ისტორიებს, რომლებმაც უშუალოდ საკუთარ თავზე იგრძნეს ევროკავშირით დაფინანსებული სხვადასხვა პროექტის სიკეთე, ხო, ან იურისტის დახმარება, ან რაღაც ექსპორტი ევროკავშირში და ასე შემდეგ. და როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ხრივაც ურთიერთობების გაღრმავება, რომ მარტო ტრენინგებზე კი არ ეძახდეთ ერთმანეთს და უყვებოდეთ რა კარგია? კი, ახლა ეს პროექტი იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ ბენეფიციარები, რომლებიც იღებდნენ არა მარტო ფინანსურ, არამედ სხვადასხვა სახის მხარდაჭერას ევროკავშირის პროექტების საშუალებით, თვითონ ლაპარაკობდნენ, როგორ შეიძლება დაიწყოს რიგით მამოქალაქემ, როგორ შეიძლება დაიწყოს აი ამ სარგებელით ცხოვრება და როგორ შეიძლება თქვა ეს პროექტები გამოიყენოს თავის სასარგებლოდ, მგონი ამ ხრივ ინფორმაციის. მაგალითები ძალიან ბევრი არის. მე მაგალითად ახლა ვინენ აკადემიური სივრცე წარმოადგენ, მაგალითად ჩემ ერთ მაგალითს გეტყვით სტუდენტების დონეზე და პროფესორის მაგალითზე. მაგალითად ჩვენი ჯერი ძალიან ბევრი პროფესორი ვიცით და ასევე სტუდენტები, რომლებიც უკვე ათასობით სტუდენტი არის, რომლებიც Erasmus Mundus-ის პროგრამებით, გაცვლითი პროგრამებით მონაწილეობენ, ანუ განათლებას იღებენ უკვე ევროპაში და მათთვის უკვე ის დაბრკოლებაც არსებობს, რაც თქვა ჩვენ თაობაში არსებობდა, ხო, პირველი რო ვიზო რეჟიმი და მეორე ისინი უკვე მათ თავისუფლად შეუძლიან კრედიტები აიღონ თქვა ამათუმ ევროპის სახელმწიფოში და რეალურად ეს თაობა უკვე არის ევროპული საგანმანათლებლო სივრცის ნაწილი, ხო? თან ბოლომდე შეიძლება ინტეგრირებული არ იყოს, რაღაც პროცესი დრო ჭირდება ამას, მაგრამ ეს უკვე სხვა თაობაა, რომელსაც სულ სხვა ფსიქოთერაპიულობა აქვს და სულ სხვა ღირებულებები აქვს და ეს დაიწყო რა თქმა უნდა ამ პროცესთან. რა თქმა უნდა, ამის გარდა ჩვენ გვაქვს კონკრეტულად თქვა იმის მიხედვით, თქვა თუ სფეროს ავიღოთ, ეს იქნება ბიზნესი, იქნება თუ არ ვიცი სხვადასხვა სტანდარტები და ნორმები, რომლებიც შემოდის, ხო, თქვა ამ ევროკავშირთან დაახლოების პროცესში, თითოეული მანდგანი რა თქმა უნდა აუმჯობესებს თქვა ამა თუ იმ სტანდარტებს, ხო, რომელიც მნიშვნელოვანია და ხანდახან მაგალითად შეიძლება არის ალბათ გაგვიგია ეს საუბარი, რომ მაგალითად როცა ევროკავშირი ამ სტანდარტებს შემოაქვს, ეს სტანდარტები იწევს ხანდახან გარკვეულწილად მაგალითად რაღაც პროდუქტის გაძვირებას, ხო, მაგალითად როცა ხორცის იმაზე იყო, ხო, საუბარი, რაღაცები იქ როგორც კი შემოიღებენ ამას, ხო, ეს ნიშნავს, რომ რაღაც შეიძლება რამდენიმე ასე ვთქვათ ლარით გაძვირდეს, ხო, ეს, მაგრამ საბოლოოდ თუ გავიაზრებთ ამ ყველაფერს, რომ ამ სტანდარტების შემდეგ ვინ მოიგო, ანუ შეიძლება კი მესმის რომ პოპულარული შეიძლება არ იყოს ის რამდენიმე ლარი ვთქვათ გაძვირება ამ პროდუქტს, მაგრამ საბოლოოდ უსაფრთხოება, ანუ ამ ასე ვთქვათ სურსათის უსაფრთხოება და რას ასე ვთქვათ მოიხმართ, ხო, ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი, ამას ევროკავშირი, ხო, ჩვენ კი არ გვაქვს ეს, ხო, ჩვენ ჭირდება და აქედან მახსოვს მათ შორის როცა სტანდარტები დაგვიწესა, მახსოვს ევროკავშირის დათვლილი ქონდა, რომ აქ კონკრეტული პროექტი, პროდუქტი, მაგალითად რძის გაძვირება რამდენი დაუჯდება საქართველოს მოქალაქეებს, მაგრამ სადღაც 15 წელიწადში რამდენს დაზოგავს ჯანმრთელობის ხარჯებით. იმის გამო, რომ ეს რძე იქნება უკვე ჯანსაღი, მათ შორის ბიუჯეტი რამდენს დაზოგავს. აქეთაც რო წავიყვანოთ საუბარი, რამდენად აქტიურია სახელმწიფო იმ პროცესში, რომ ევროკავშირი გახადოს უფრო პოპულარული, რადგან ჩვენ საუბრობთ, რომ აი მერიოტებიდან გამოვიდეთ და მივიდეთ კონკრეტულ ფერმერებზე. ხო, ამ ხრი გარკვეული გამოწვევები არსებობს. განსაკუთრებით პრობლემა არის ესეთი, ყოველ შემთხვევაში ჩემი პირადი აზრია, რომ ხანდახან ხელისუფლება ცდილობს, თავრობები ზოგადად ცდილობენ, რომ ეს პროცესი საკუთარი კონტროლის ქვეშ და ან სამთავრობო სტრუქტურებმა შეასრულონ ეს და ამისთვის გარკვეული რაღაც ორგანიზაციებია შექმნილი და ხშირად ეს ხანდახან არაფექტური არის, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც კი სახელმწიფო იწყებს ამ თემებზე საუბარს, ხანდახან იქნება შტაბეჭილება, განსაკუთრებით როდესაც ასე ვთქვათ, გადიან თბილისის გარეთ, რომ
ესე იგი ერთი პროპაგანდა, რომელიც არის რუსული პროპაგანდა, უცებ იცვლება მეორე პროპაგანდით. ხო და ეს უკვე ანუ ხანდახან ეს აღხმა შეიძლება ვიღაცას კონდეს, ხო? და ეს უკვე კონტროდუქტიულია, იმიტომ რომ პროპაგანდას პროპაგანდით ვერასდროს ვერ დაამარცხებ და ეს არ ამგონია რომ ასე თქვა სწორი იყოს. პროპაგანდა უნდა დაამარცხო ფაქტებით და რამსთავარი ფაქტებზე დაფუძნებული, ასე თქვა რაღაც თქვა მსჯელობით, ხო? და სხვანაირად აი ხანდახან პრობლემა ის არის რომ ხელისუფლებებს არ ამარტო თქვა დღევანდელს, არამედ წინა ხელისუფლებებსაც ეგონათ რომ სამთავრობო სტრუქტურები არის მთავარი ასამბლეა და ეს პრობლემა იმაშია რომ ეს პროექტი ან ევროპეიზაციის პროექტი არ ეკუთვნის რომელიმე მთავრობას ან პარტიას. ეს არის მთლიანად ჩვენი საზოგადოების ასე თქვა მოთხოვნა, ხო? აქედან გამომდინარე მასში მონაწილეობა უნდა მიიღოს ყველამ და ეს არ არის მარტო თავრობისთვის, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებამ, ჟურნალისტებმა, ბიზნეს წრეებმა, რომ მათაც უნდა მიიღონ და ხანდახან უბრალოდ ჩვენ კარგი გამოცდილება გვაქვს მაგალითად ვიშეგრადის ქვეყნებში, ასევე ბალტისპირეთის ქვეყნებში, სადაც თავრობა ცდილობს რომ ეს ყველაფერი მაგალითად დააფინანსოს ორგანიზაციები სამოქალაქო და ისინი აკეთებენ ამას. მაგალითად თქვენი აზრით როგორ ჯობია რომ მაგალითად ბათუმში როცა ჩამოდის ვიღაც თქვა ცნობილი პროფესორი იმას უფრო მოусმენს თქვა ფერმერი თუ როცა მას ანახებ რომ იმავე თქვა რეგიონიდან ცნობილ პიროვნებას რომელიც უკვე წარმატებული ამ სფეროში და ის ელაპარაკება მას კონკრეტ ამ ადამიანს იცნობს და იცის, ხო? და ეს ავტორიტეტი მისთვის უფრო შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს ვიღაც არ ვიცი ეს რაღაც ცნობადის სახე რაღაც ეს რომ ხანდახან აი ამ კუთხით ცოტა მეტი ასე თქვა უფრო მოხერხებული სტრატეგიები უნდა არსებობდეს რომ მარტო თამთავრობო მხრიდან არ იყოს არამედ საზოგადოების ჩართულობაც და ხანდახან უფრო მეტი უნდა ვენდოთ თვითონ საზოგადოებას და თვითონ საზოგადოებას და განსაკუთრებით აქტიურ ნაწილს უნდა მიცეთ საშუალება ადგილებზე თვითონ იმუშაოს ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონ კორნელი, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ეხება საქართველოს მეზობელ ქვეყნებს და პოლიტიკას, რომელიც ტრიალებს ამ ქვეყნებში. საინტერესოა ეს მდგომარეობა, რამდენად განსაზღვრავს საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს და შეიძლება იყოს თუ არა თქვა რთული პოლიტიკური მდგომარეობა ან არეულობა სხვა ქვეყნებში ჩვენთვის სასარგებლო, თუ არის ეს პირიქით ხელშემშლელი ფაქტორი? რა თქმა უნდა, ხელი შემშლელი ფაქტორი, იმიტომ რომ უახლოს სამეზობლოს რო გადავხედოთ, ეხლა ჩვენთან არის ძალიან სპეციფიკური სიტუაცია შექმნილი, იმიტომ რომ ფაქტიურად დღეს სწორედ ამაზე საუბრობთ, რომ სამხრეთ კავკასია როგორც პოლიტიკური რეგიონი არ შედგა. ანუ ეს არის არ შემდგარი რეგიონი. რა თქმა უნდა, სამხრეთ კავკასია არსებობს როგორც ეკონომიკური ისტორიული რეგიონი და ეს ყოველთვის ასე იქნება, მაგრამ პოლიტიკურში გულისხმობ, რომ აი მაგალითად რო შევადარდოთ ბალტისპირეთის რეგიონს, ხო? ისინი პოსტსაბჭოთა რეგიონი იყო, მაგრამ ვიცით სად არიან დღეს და სად ვართ ჩვენ. ფაქტიურად ერთიანის ვერ მოახერხეს სამი სახელმწიფოს გააჩნია სხვადასხვა საგარეო პოლიტიკო პრიორიტეტი და სხვადასხვა სამხედრო და ეკონომიკურ ბლოკში აღმოჩნდა, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ ფაქტიურად პოლიტიკური პროექტი ჩაფლავდა. ამიტომაც არის, რომ საქართველოს ცდილობს ბოლო პერიოდში 10 წლების განმავლობაში ცდილობს, რომ უფრო გააძლიეროს არა სამხრეთ კავკასიური იდენტობა და რეგიონალური თქვა იდენტობა, არამედ შავი ზღვის იდენტობა და უფრო მიეტმასნოს თქვა უკრაინას, მოლდოვას და ასე თქვა უფრო აი საკუთარი თავი წარმოაჩინოს არამედ კავკასიურმა სახელმწიფომ, ხო? არამედ აღმოსავლეთ ევროპულმა სახელმწიფომ და მათ შორის ასოცირების ხელშეკრულებაში სწორედ ეს არის, რომ იქ ზოგადად ასე არის მოხდილი აღმოსავლეთ ევროპული სახელმწიფო, ხო? და ამის სკენარის და შემთხვევით არის და სამეზობლოს რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ბუნებრივია, როცა ესეთი მოცემულობა გვაქვს ამ კალათაში რომ მოვიაზრებოდეთ, როგორც მაგალითად სომხეთთან და აზერბაიჯანთან, ხო? აქედან მე მგონი არავითარი შანსი რო არა გვაქვს ევროკავშირთან და ნატოში გაწევრიანების, მე მგონი გასაგებია, ხო? ამით აქედან გამომდინარე, არც ის მეორე კალათა ძალიან დიდად ესე იგი საჩუქარი, მაგრამ ნუ იქ იქაც არის სერიოზული პრობლემა კორუფციასთან დაკავშირებით, დემოკრატიასთან დაკავშირებით, მაგრამ იქ გეოგრაფიულადაც ახლოს არის და ნუ ცოტა სხვა ხედვარ უკრაინა, მაინც დიდი სახელმწიფო ევროპისთვის მნიშვნელოვანი კომპონენტია და მეტი სხვა ვარიანტი ჩვენ არ აქვს. პლუს ამას თუ გადავხედოთ სამეზობლოში, ხო, რა ხდება? ჩვენ ფაქტიურად ვართ ავტორიტარული, ასე თქვა, სამეზობლო კალში ვართ ფაქტიურად ავტორიტარიზმის, ხო? ნუ თუ გავითვალისწინებთ, რაც ბოლო პერიოდში თურქეთში ხდება, ნუ აზერბაიჯანზე არაფერს აღარ ვიტყვი, რუსეთზე ყველაფერი ვიცით, სომხეთში რაღაცა, ხო, რაღაცები იცვლება და ესეც ბოლომდე არ ვიცით რა მოხდება და ამდენ შეიძლება ეს ლეგიტიმური შეკითხვა შეიძლება ძალიან ესე იგი საინტერესო ალბათ, რომ აი რამდენად შესაძლებელია, რომ აი ესეთი პატარა კუნძული დემოკრატიის განვითარდეს, როცა სამეზობლოში მთლიანად ალყაში ხარ შემორტყმული ავტორიტარიზმი და რამდენად არის ასე თქვა შანსი, რომ აი ესეთი ქვეყანა გააგრძელოს დემოკრატიზაცია და ევროპეიზაცია? მეორე მხრივ, ხო, ამათ ფონზე ჩვენ უფრო ჩანვართ როგორც რაღაც წინწასული დემოკრატია და შეიძლება რაღაც იმ პრინციპით ხელმძღვანელონ, რომ საქართველო უფრო დაიახლოონ იმისთვის, რომ შემდგომ აქედან მოხდეს დემოკრატიის გადაღვრა, იმიტომ რომ ევროპაში ჯერ კიდევ სწამთ, რომ თუ სადმე დაეცა დემოკრატია, დაეცნა მის მეზობელ ქვეყნებში.
კი, რა თქმა უნდა, ამ დაშვებას აქვს საფუძველი, მაგრამ არ უნდა გავგავიდეს კიდე ერთი რაღაცა, რომ ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენი მიზანი არის საბოლოოდ ევრო ესე ატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, ხო, საბოლოო მიზანი. და ამ მიზანთან დაკავშირებით ჩვენ ახლა ჩვენ თუ დავიწყებთ და მივეცემთ თვითმყოფილებას, რომ მაგალითად ჩვენ სამგვახლოს სამეზობლოში ჩვენ საუკეთესოები ვარ და საუკეთესო მოსწავლეები გვას კარნიშნებს გვიწერენ, ხო? ეს მე მგონი ძალიან არა სერიოზულია. ჩვენ უბრალოდ უნდა ავიღოთ სტანდარტად არა ის, რომ მაგალითად რომ ჩვენ რო იმით კი არ და ყოველდღე მას სამხედრო ჯობნი ვარ თან ბელორუს რაღაც. არამედ ჩვენი სტანდარტი უნდა იყოს, ჩვენ დღეს უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ მივიდეთ იმ სტანდარტებზე, როგორც არის თქო ესტონეთი ან თქო სლოვაკეთი, ხო? აი ამაზე უნდა, აი როცა მივიღოთ მაგათ შევედარებით ეკონომიკურად რაღაცა, ხო? აი მაშინ დგება საკუთად. თუ ჩვენ მარტო იმას ავიღებთ, რომ უახლოს სამეზობლო ჯობნით, ეს არც არ დაწარმოყვანს და ერთ-ერთი კიდე მნიშვნელოვანი მომენტი, რატომაც ბოლო პერიოდში აი თუ დააკვირდებით, რომ აი ძალიან ბევრი საუბარი იყო იმაზე, რომ აი რითი გამოიწვია საქართველოს ძალიან უცხოელი მეგობრები ამას აღნიშნავენ, რომ აი როგორ მოახერხეთ თქვენ აი დასავლეთის ესეთი ყურადღების მიყრე, მაგალითად ცენტრალური აზიის ქვეყნები, ყაზახები, ვიღაცები, რომელსაც ნავთობიც აქვს, გაზით აქვს და ჩვენ ვერ მოახერხეთ მაგალითად ესეთი ყურადღების მიყრება შეერთებული შტატებიდან, თითქოს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ისpat. ერთ-ერთი მიზეზი ჩვენ ხო არც ნავთობიკოს, არც გაზი, არც არაფერი, ეს არის ის მოცემულობა, რომ ჩვენ ფაქტიურად ბოლო 2000 წლის განმავლობაში ვიყავით და ვართ კიდე ჯერჯერობით დემოკრატიული რეფორმების ფორპოსტი ამ რეგიონში. და ეს იმიჯი, ანუ ეს იწევს გარკვეულწილად თანაგზნობას დასავლური სამყაროს მიერ, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, რომ შეცდილობ ამ დემოკრატია, შეიძლება დღეს არ ახარ კონსოლიდირებული დემოკრატია, მაგრამ ცდილობ, რომ აი ამ იმართულებით მოძრაობ და ეს რა თქმა უნდა ამას ხედავს ყველა და ყველა ეხმარება, ხო? მაგრამ აი საჭირო არის, რომ აი ეს იმიჯი უნდა შევინარჩუნოთ და თუ აი აქ უკვე პრობლემები შეგვექნა, მერე უკვე შეიძლება აი ისეთი მხარდაჭერა აღარ გქონდეს, როგორც დღეს გვაქვს, ხო? და აი ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება და ამიტომაც არის საჭირო, რომ აი ეს ასე ვთქვათ, ამ თემებთან დაკავშირებით ასევე ვიფიქროთ იმაზე, რომ როგორ შევინარჩუნოთ ასევე თუნდაც ის რეფორმები, ასევე არ მოხდეს საზოგადოების გადაღლა ევროატლანტიკურ თემებთან დაკავშირებით, თქვა. ანუ როგორ დავიცვათ ბალანსი? რა თქმა უნდა, ანუ აი ესეთი ინგლისურად ისე რა ქვია, management of expectation, მოლოდინების მართვა. მოლოდინების მართვა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს და ხვალ, ხო, ანუ მაგათ იგი, ანუ მოლოდინები ძალიან მაღლა არ უნდა ავწიოთ. მაგალითად იყო, რომ ხანდახან ხელისუფლებას ჩვენ ხელისუფლებებს წინაც და დღესაც ხანდახან აქვს ეს ცდილობები, რომ აი ნუ პოლიტიკ ოსები არიან და ხანდახან წევენ ამ იმას და თქვა ეგეულა, აი დღეს თუ ხვალ ნატოს წევრები გახდებით და მაგალითად პირობითად მაგალითად პრესაში ან სადღაც გაიგონებ, რომ აი შეერთებული შტატები ჩვენი მოკავშირეა. მოკავშირე და თითქოს მაგალითად თითქოს ერთი შეხედვით დიდი განსხვავება არა მოკავშირე სტრატეგიულ მოკავშირე, თქვა სტრატეგიურ შორის, მაგრამ არის მათ შორის განსხვავება. მოკავშირე ნიშნავს, რომ ესე იგი მაშინ ნატოს წევრი უნდა იყოს და მაშინ სხვა ვალდებულებები აქვს მას და აი ეს სიტყვების სროლა მე თქვა აი 2008 წლის კონფლიქტის დროს ხო უკვე მოლოდინებს აჩენს, ხო რაღაცა. ამიტომ სწორი კომუნიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის მარარი მარტო თავრობის, ეს არის საზოგადოების და თითოეული ჩვენთანგანის ეს ხდება, მათ შორის რუსული პროპაგანდის იარაღიც მიმაქსოს უვიზო მიმოსვლაზე, აი დღეს ველოდებით, ხვალ ველოდებით, დღეს ველოდებით, გაიწელა სადღაც წელიწად ნახევრის განმავლობაში და რაც იწევდა საბოლოო ჯამში მოსახლეობის უკმაყოფილებას. რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი ლუკმა ალბათ აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკების საკითხი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე ჩრდილოატლანტიკურ ალიანსზე და საუბრობთ ევროკავშირზე, სულ ჩნდება კითხვები, რომ აი დაოკუპირებული ტერიტორიები თვითონ მიგვიღებს და განსაკუთრებით ეს შიშები გაიზარდა ლუკოფის მიერ წამოყენებულ რაღაც იდეაზე, რომელშიც მე ასეთი საშიში მართალია ვერაფერი ვერ დავინახე, როგორც აღიქვა საზოგადოება, მაგრამ იმდენად ტკივნეული თემაა, რომ ყოველთვის ოკუპირებული ტერიტორიები და სამხედრო თემა ხდება შემდგომში ბევრი გარჩევის საგანი. თქვენ რო გითხრათ, რამდენად რეალურია საქართველოსთვის ასე ოკუპირებული ტერიტორიებით გაწევრება ისეთ ორგანიზაციებში, როგორც ევროკავშირი და ნატო? ესეთა არსებობს მაგალითად, მე შევიძლია მოვიყვანო ერთი არგუმენტის სასარგებლო მაგალითი და მეორე არგუმენტის სასარგებლო მაგალითი, მაგრამ პოლიტიკა იმით არის საინტერესო, რომ პოლიტიკაში არ არსებობს, აი წინასწარ ვერ განსაზღვრავ, ეს არ არის არითმეტიკა, რომ ჯერული 4-ია. მაგალითად, ვერავინ ვერ წინასწარ ვეტყველებ და სადღაც 25 წლის უკან ან 30 წლის უკან რო საბჭოთა კავშირი დაიშლებოდა. მიუხედავად იმისა, რომ იყვნენ სოვიეტოლოგები, პოლიტოლოგები, რა ვიცი, მილიონობით თანხა იხარჯებოდა, მაგრამ ეს არ არის ესე, ხო? და პოლიტიკაში ხანდახან არის ეს განუჭრეტელი არის, აი ხანდახან არ ვიცი ჩვენ შედეგი
შედეგები, ხო? Მაგალითად, თავის დროზე ვერავინ ვერ წარმოიდგენდა და მე მისაუბრეა მაგალითად ჩვენს მეგობარ დიპლომატებთან ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან, რომლებიც ამბობდნენ, რომ ჩვენ რომ მაშინ არ გამოგვიყენებენ ის ფანჯარა, რომელიც გაჩნდა, როცა რუსეთის სუსტი იყო საბჭოთა კავშირი დაიშალა, ჩვენ დღეს ახლა თქვენთან ერთად ვიჯდებოდით და ვილაპარაკებდით აი აღმოსავლეთ პარტნიორობაში რა ხდება და სავიზო რაღაც ლიბერალიზაცია და რაღაცა. და ეს მართლა ესე იყო. სამწუხაროდ ჩვენ ამ პერიოდში სულ სხვა რაღაცებით ვიყავით დაკავებული მთელი რეგიონი. სხვა ფანჯარა ჰქონდა რუსთავად. ხო, სამწუხაროდ და ეს ვერ გამოიყენეთ, მაგრამ ესეთი ფანჯარა კიდე გამოჩდება. ჩვენ არ ვიცით როდის, როგორ, ანუ რასთან, მაგრამ თავი ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ აი იმ პერიოდში, როდესაც ეს ფანჯარა გაჩდება, ჩვენ დამი შეკითხვა არ უნდა იყოს, ეს იქნება ნატოსთან დაკავშირებით, ევროკავშირთან, ანუ ქვეყანა უნდა მიდეს იმ კონდიციამდე, სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური რეფორმების კუთხით, სხვადასხვა, თქვა, ნორმების, თქვა, დაახლოების თვალსაზრისით, ხო, რომ როდესაც ეს ფანჯარა გაჩდება, არავის არ უნდა ქონდეს შეკითხვა, რომ აი მივიღოთ საქართველოს თუ არა. ეს უნდა იყოს უბრალოდ მხოლოდ ტექნიკური საკითხი, მაგალითად პირობითად ნატოსთან დაკავშირებით, რაღაც ნახევრად ხუმრობით, რომ თუ შეხედათ ახლა გეოპოლიტიკური მდგომარეობა მძიმე არის, ხო, ყველა ვიცით, რომ მაპის გარეშე როგორც ჩანს არავის არ მიიღებენ და ეს მეგონი ნაკლნაცვლად ისო, მაგრამ მაპს როგორც კი მოგცემენ, ხო, მაპის შემდეგ რამდენიმე წელი უნდა გავიდეს, რომ თუ გადავხედავთ როგორ იყო ეს, ხო, რომ წევრი გახდე. რეალურად ჩვენ თუ შეხედავთ დღეს შექმნილ სიტუაციას, რომ მაპი რომი რუსეთ იმუქრება, რომ თქვა შეიძლება მეორე კონფლიქტი დაიწყოს, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ ამ პერიოდის და რუსეთის შესაძლებლობის ფანჯარა გაჩდება, პირობითად თუ ესე იგი ეს სცენარი განვითარდა, დილით მაპი უნდა მისცეთ საქართველოს, საღამოს უკვე მწერობა უნდა მისცეთ, იმიტომ სხვანაირად, სხვანაირად არ გამოდის და ამისთვის უნდა იყოს, მაგრამ ამ პერიოდის მზადობა უნდა იყოს, ანუ ქვეყანა ამაზე ლაპარაკი არ უნდა იყოს, რომ ქვეყანა მზად არის თუ არა, არის თუ არა ის კონსოლიდირებული დემოკრატია, არჩევნებს ჩაატარებს თუ არა, არის თუ არა იქ რაღაც, არ ვიცი, ხელისუფლების და ვიცი ესე ვთქვათ სამართლიანი გადაცემა და უამრავი სხვა რაღაც. აი ამ კუთხით არის სამუშაო, უფრო მე მგონი თან მაპი რო ახსნათ კიდე ერთხელ, არის სამოქმედო გეგმა და ნამდვილად ჩვენ მრავალი სამოქმედო გეგმა გვაქვს უკვე მიღებული და იმ დროისთვის, როდესაც რეალურად დადგება ეს დღის წესრიგში, ყველა სტანდარტს თუ დავაკმაყოფილებთ, მართლა საღამომდეც შევძლებთ კრიტერიუმების გავლას. და საუბრის ბოლოს ბატონო კორნელი ისო და ისო გეგმაზე რომ ვისაუბროთ, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებას მოყვება ეს თანამშრომლობა და დღის წესრიგი, აუცილებლად უნდა კითხოთ ახლა რა ეტაპზეა და რამდენად არის დამოკიდებული, თქვა, ერთი საფეხურიდან მეორეზე გადასვლა იმაზე, თუ რამდენად წარმატებით გავართვით თავი კონკრეტულ დავალებებს კონკრეტული დროის განმავლობაში. Ну, რა თქმა უნდა, ხა ასოცირების ხელშეკრულება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მე მგონი შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე თქვა, საშინაო დავალება, ესე რომ შევხედოთ, და რომელიც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი მკუთხე, რომ თან ესე იგი არაპოპულარული რეფორმებიც უნდა ჩაატაროთ, მაგრამ საბოლოოდ ეს ქვეყანას ადგება, ხო? მაგრამ მხოლოდ აი ეს ტექნიკური თვალსაზრისით არ უნდა შევხედოთ ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ იმისათვის, რომ თქვათ იგივე ევროპასთან დაახლოების პროცესი, ეს არ არის მხოლოდ ტექნიკური და ასე თქვათ რაღაც კონკრეტული რაღაც პუნქტები ჩამოწეროთ, აი რომელი შევასრულეთ, რომელი არა. ამის უკან გასღირებულებითი მომენტი პოლიტიკური და პოლიტიკური და გეოპოლიტიკური კონიუნქტურა. ანუ მარტო ეს არ თმარად, შეიძლება ყველაფერი შევასრულოთ, ხო, რაღაც, მაგრამ ამის გარდა უნდა იყოს აი სხვა კომპონენტებიც, რომელიც და რაც თავი ჩვენზეც არ არის მარტო დამოკიდებული. ანუ ტანგო რო ვიცეკოთ, მინიმუმ ორი ადამიანია ხო საჭირო, იმ მეორე მხარესაც უნდა იყოს მზა და ეხლა თუ შევხედავთ ხო დღეს რაც ევროპაში არის ხო პროცესები, მათ შორის პოპულიზმის განვითარება, ბრექზიტი, ამ არალეგალური იმიგრაცია, ხო, აი ამ გაფართოებით გადაღლა, ანუ თითქოს ეხლა ხელს არ უწყოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, ისე რაზეც ამბობდი, პოლიტიკა არის სწორედ საინტერესო იმით, რომ მისი წინასწარ განჭურეთ არ შეიძლება. ეს ეს შეიძლება ის რაც მიუღებელია, თქვა, ვერავინ ფიქრებდა, რომ თავის დროზე ბალტისპირელებს ეუბნებოდნენ, რომ თქვენ ვერასოდეს ვერ გახდებით მეგობრებო, ჩვენ ყველანაირად ხარი დაგიჭირეთ, დამოკიდებელები ხართ ყველაფერი, მაგრამ ეხა ნატოში გაწევრიანება და ევროკავშირთან გაწევრიანება ეს გამორიცხული, იმიტომ რომ თქვენ ხართ რუსეთის მეზობლები, მაგრამ გავიდა პერიოდი და ის ხალხი, რომელიც ამბობდა, დღეს ხედავთ სად არიან. ანუ ჩვენ თუ გვექნება ეს ჩვენი სტრაფვა და ჩვენ თუ ვიცით რატო გჭირდება, იმიტომ კი არ ჭირდება, რომ ვიღაცა გავაბრაზოთ, ანუ მეტეს არის ჩვენი ასე თქვა შინაგანი მოთხოვნილება, მაშინ აუცილებლად ეს ყოველშემთხვევაში თუ გადავხედავთ სოფლის ისტორიას, ყოველთვის ასე არის, რომ ერი როცა მონდომებულია და მას აქვს ეს აი დეტერმინაცია, რომ რაღაცას მიაღწიოს, ის აუცილებლად თავის მიზანს მიაღწიოს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის, ამ იმედისთვის. ბატონი კორნელი გაკაჩია, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ამ პასუხებისთვის. თქვენი გეშთობები, ჩვენ კი გადავდივართ შემდეგ თემას, თუმცა სანამ შემდეგ თემას ნახავთ, შეგვიძლია ნახოთ ცირესახის ვიდეოგრაფიკა იმის შესახებ, თუ რატომ არის ევროპული პასუხისმგებლობა და ევროპული ღირებულება მნიშვნელოვანი ილია ჭავჭავაძის. და რატომ არის ეს ქართული არჩევანი? დიახ, დიახ და სხვა ცნობილი ადამიანებისთვის.
აი საგანი და აი გზაც მის და მის აღწევად. აი რისთვის უნდა მომზადდეს ჩვენი ყმაწვილკაცობა. მთელი ევროპის მეცნიერებით და გამოცდილების ფარხმალით შეჭურვილი. აი რა მოედანი უნდა შემოიხაზოს თავისის მოქმედებისათვის და რა გზა უნდა ამოირჩიოს. ამისთვის სამყარო არ არის კაცმა დაისწავლოს პარიზი. ამისთვის სამყოფი არ არის კაცმა დაისწავლოს პარიზის ყავახანაში მოარული ფრაზები და იმითი თავი მოიტანოს. ყმაწვილკაცობა უნდა მომზადდეს ბეჯითის და ზედმიწევნილ ცოდნითა. უნდა რამდენადაც შესაძლოა ძირეულად შეისწავლოს ევროპული მეცნიერება. წინ გაიმძღვაროს ევროპის გამოცდილება და ამ თოფიარაღით შეუდგეს ჩვენი ქვეყნის საქმეს. უიმისოთ იმ მოედანზე, რომელიც ჩვენ ზემოთ ვიგულისხმეთ, კაცი ერთ ნაბიჯსაც რიგიანად და სამკვიდროდ ვერ წარს დგამს. და იმ საგანს და გზას, რომელიც ჩვენ აუღნიშნეთ, ვერაფერს საბოლოოდ ვერ დააჩნევს. ჩემი აზრის გადმოსაცემად მე გამოვიყენებ იმ განსაზღვრებას, რითაც პასკალი განსაზღვრავს სიყვარულს. ერთხელ მან თქვა, რომ სიყვარულ საერთოდ არ აქვს ასაკი. იგი ყოველთვის დაბადების მდგომარეობაშია. იგივე შეიძლება ითქვას ევროპულ იდენტობაზე. მას საერთოდ არ გააჩნია ასაკი. იგი მუდამ დაბადების მდგომარეობაშია. სწორედ ეს არის ევროპის პასუხისმგებლობა. ევროპული პასუხისმგებლობა საკუთარი თავის წინაშე. ამაზრით მე განვიცდი რაღაცის უკმარისობის გრძნობას, რაც მე მიმაჩნდა არსებითად ცვლილებათა თუ ევოლუციის პროცესში, და ეს უკმარობა კარგად მიჩვენებდა ჩემი მოთხოვნილებების ბუნებას. მიბიძგებდა უფრო მეტად გამეცნობიერებინა ეს ბუნება ვიდრე ევროპელს, რომელიც ბუნებრივ მდგომარეობად იღებს ევროპულ მდგომარეობას. ესე იგი, უკმარობის წყალობით შესაძლოა ჩვენ უკეთ ვიგებთ, და სწორედ ამიტომ ჩემი დაკვირვების აწონ-დაწონის ამოსავალ წერტილს განსაზღვრავ როგორც პრივილეგირებულ წერტილს, ევროპული საზოგადოების არსა და კულტურის ბუნებას. საქართველო მსოფლიოში შესვლით ბორკილების მეც არაფერს კარგავს. შეიცვალა ახალგაზრდულ იერით და წინანდელ საქართველოს არ გავს. გადიფანტოს ფიქრებიდან ნისლი და იხსომე კიდევ უფრო კარგად. აზვირთებულ მსოფლიოსთან მისვლით, ბორკილის მეც ის არაფერს კარგავს.